თეგეტა მოტორსის 26 წლიანი გამოცდილება ყველა დეტალში იგრძნობა. ეს თბილისის ბელიაშვილის ქუჩაზე არსებული სერვის ცენტრია, სადაც თითოეული თანამშრომელი, მენეჯერი, ოპერატორი თუ მექანიკოსი ერთად კოორდინირებულად მუშაობს. ჩვენ ვაფასებთ თქვენს დროს, ამიტომ ვცდილობთ პრობლემები ეფექტურად გადავჭრათ. ვთვლით, რომ სერვის ცენტრში მოსული თითოეული ავტომობილი ჩვენი პასუხისგებლობაა, ამიტომ საქმეს დიდი დაკვირვებით ვასრულებთ. შესაბამისად, აქ თქვენ იღებთ მომსახურებას, რომელსაც ენდობით. ჩვენი ფილიალი არის ადგილი, სადაც მომხმარებელზე ზრუნვა უმთავრესია. აქ პროფესიონალთა გუნდი ქმნის კომფორტს, რომელსაც ჩვენ სერვის ცენტრებში მოსვლის პირველივე წუთიდან გძნობთ. მე ვარ ლიკა სულაპერიძე, თეგეტა მოტორსის ბელიაშვილის ფილიალის დირექტორი.